დილომში დობის კიდევ ერთხელ ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთ და გეტყვით, რომ ძალიან კარგ დროს შემოგვიერთდით, რადგან ძალიან საინტერესო თემით გრძელდება ჩვენი გადაცემა. ვისაუბრებთ ყველასთვის დარწმუნებული ვარ ძალიან საყვარელ რეჟისორზე და მის განსაკუთრებულ ფილმზე, იმერულ ესკიზებზე, რომელიც 1979 წელს გამოვიდა და უკვე 40 წლისაა. ამ თემაზე სასაუბროდ მოიწვიეთ ქალბატონი ნანაშვილი, მაგდა მჭედლიძე, დილომში დობის. Და ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. თუმცა სანამ საუბარს, თქვენს მადლობა გახსენებისთვის. თუმცა სანამ საუბარს დავიწყებთ ამ ფილმიდან, ესეთ კოლაჟივით გააკეთეთ ანიჯობა და შეგვიძლია გავიხსენოთ ეს ფილმი და შემდეგ დაუბრუნდებით სტუდიაში. დააყენა შვილები. დედაქალაქში გააგზავნა უმაღლესი განათლების მისაღებად. მხოლოდ ფუცა დარჩა შინ და ისიც ქალაქისკენ მიილბოდა. დედა შორს იყო წასული. და ახლა მე და ჩემს პატარა ძმას ბები აგვიწევდა დედაქალაქს. რა ბავშვი ვიყავით ამ ეზოში მეზობლის ბავშვები? მაგისაგან ჯერ სამბავი. უთუოდ რაღაც თილის მაიმხელ სახოთში. ძუხარმე თითათ მის დაკარგვას. თვით მოგიხმობ ცოტა ხნის შემდეგ. რაც კი ამ საქმეს შეეხება, გადი გამშორდი. ო უგნურო სულელო მავრო, შე რომ ამბობი ხელსახოცი მე თვით ვიპოვე უცაბედად. ო ტყვა და გარგულო, ეს უწინო რა ღირსიყო იმ შენიერი ხატრი წოლი. ენი მუთქმელო აბაკაკო, ვისი ებოშ მაშო პაკედა. მთელი წლის განმავლობაში რომ არა მოგიღია ხმა, ახლა რას გვეტყვი? რა სარგებლობა მოაქვს მამალს? ჩინჩლავს. ახლა გამოდი და დაძექი კუთხეში. ამშვებო, ოპალამ ხანს უნდა გავწეთ დახმარება. ჩვენ საიდანზე დავდგან წარმოდგენას. გავყიდით ბილეთებს. რაც ხარ შევიღებთ სულ იმას მივცე. შეკიდო კანიჭი ხარ? წადი. დანამა დიდი მილი დანამა 80 კაბიკი დაკიდო მანეთი ტიტურა ბევრია აღებული თანხა დიდი სამბით გადავეცი დობოლამ ხან ხედავ მე წვარეს ჯოხით მხარზე დამ ვიღასაურეს ვიღაცა ახს ჯაჭვით აბამენ, ძახს აბამენ. დაჭვით. ბოჯიკო. ზღვის ტალღამ. ოლი არ აღინდა სიმიძის გერდოსა და ადრე. ანის ფიცოლე ვარ. დედია, დედია, ოი ამათყარი მოიშვა. მოსვერი ხარ განაგეშვია გარაფ. არა. ტიტუ! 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 ე პროსიეს ორე ფხაშე გიშვია ბოსტანში. არა. ვაი ბიცვალებული ადგა! არ დაფიდეთ, იდო იქნებ.
მეშა. მეზობლებო, მომი, დებეშავა მივიდა, მეზობლებო. ზოგების დღეს რავალს დაესარი მხიარულად კოცნის შენი ელიკო და ფუცა. დებეშა როგორ გამომიგზავნე? დამთავრდა წაიცახს. იმერული ესკიზები 70 წლის არის შეგახსენებთ და სწორედ ამ თემაზე 40-ში 79 წელს გამოვიდა ეს ფილმი ეკრანებზე და შეგახსენებთ რომ მაგდა მჭედლიძე ნანა მჭედლიძის შვილი მოიწიეთ სტუდიაში სტუმრად იმისთვის რომ გავიხსენოთ ამ ფილმის გადაღების პროცესი და საერთოდ გავბატონი ნანა ვისაუბროთ მასზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით გავიხსენოთ ეს ფილმი გადავხედეთ ასე რომელიც ყოველს კარგად გვახსოვს დარწმუნებული ვარ. როგორი იყო იმ პერიოდებში, როცა ან სცენარზე მუშაობდა, ან გადაღების პროცესში იყო? აა დაახლოებით ისეთივე, როგორც ალბათ სხვა შემთხვევაში. ეხა დედა მაინცა და მაინც ახლის საქმეებით არ იყო დაკავებული. ძალიან დიდახმარებას უწევდა ამ ხრივ მას მისი გამზრდელი ვერა დანგაძე. და ძალიან ხშირად უთქვამს, რომ რომ არა ის, ის თავის აი ამ ფილმებს ვერ გააკეთებდა. და დავკარგავდით ძალიან. ხო, ხო, ასე რომ დაახლოებით, ალბათ დაახლოებით ისეთი. ოღონდ რასაკვირველია, უფრო მობილიზებული, უფრო ჩართული, უფრო ანთებული, რა თქმა უნდა, აი რომ თვითონ ის პროცესი, ახლა შემოქმედებითი პროცესი იცით თქვენ, ახლა როდესაც რაღაცას აკეთებთ, აი ამ ხრივ კი. როგორც ამბობენ, როგორც ვიცი, მას არ უნდა და იმერულ ესკიზებში თავარი როლის შესრულება. თუმცა მეორე მხრივ მივიღეთ შედეგი, ხო, რომ ქალბატონი ნანა არის ამ ფილმში თავარი ქვაკუთხედი, გამაერთიანებელი ამ ფილმის. აი, როგორ მოხდა მისი დათანხმება საკუთარ ფილმშივე როლზე და როგორი იყო ეს პროცესი? სხვათა შორის, ამის შესახებ შეგვიძლია რომ ნანა მჭედლიძე თავად გვიპოს, ხო, მე მქონდა ასეთი იდეალური ვარიანტი. ასეთ ბედნიერება მქონდა ჩამეწერა მასთან ინტერვიუში, საკმაოდ რთულად თანხმდებოდა ხოლმე. დიახ, ბოლო ხანებში განსაკუთრებით. და რაღაც ის სასწაული მოხდა, რომ დაგვთანხმდა, ეს იყო რაღაც 5-6 წლის წინ ალბათ და ვისაუბრეთ დაწყებული როგორ ჩააბარა სამსახიობო ფაკულტეტზე და ვისაუბრეთ სწორედ ამ ფილმზეც, იმერულ ესკიზებზე და შეგვიძლია ნახოთ პატარა ნაწყვეტი. საკმაოდ ვრცელი ინტერვიუა, თუმცა პატარა ნაწყვეტს ნახოთ. დიდა გაფრთხილებული იმის აღებ გამოცემზე. ხომ არ გახსოვთ ეჭვდი რა გაგაკეთებინეს? მე ვიცი დაბნელა. კონდა ლექსი და საჭირო იყო ისე იგი მისაღებ გამოცდებზე ვთქვი ეს ლექსი რაღაცა უნჭოთ მე რაღაცა ერთი პატარა რაღაცა ხალს გაეცინა ის გამოვიდა ბატონი კაკო ხინჩებიზე უისე მიყვარს და გამოვიდა და თქვენი გვარი გამოაცხადა გამოვიდა არა ჩამოყვახ ბევრი ყინი ბევრი ყავი ძალიან ეს ვინც მიიღეს ახლა ბოლოს თავდება და თქვა და ნანა მჭედლიძე მიიღეს აი ესე იყო ეს გამოცდილება გამოგადგა ჩემ ფილმში თამაში იმერულ ესკიზებში ისიც იმიტომ რომ და ყოფილიყო სესილა თაღაშვილი მინდოდა გამზადებული ვარსასასველად ამ დროს მოვიდა ჩემი დირექტორი ფილმის დირექტორი ლიზონი კარაჟის არ უღებს დაიღობდა დარეკავ სესილა მავაცვარო და იმას საწყას ქონდა შეხარი სხვათაშორისზე ისე მოვიდა და გააგიჟებული და რეზო გადაირია ჩხეიძე მაშინ დირექტორი და მე ვუთხარი რომ იცი რა მეთქე რეზო მე წავალ ახლა ძალიან წობილი ვარ და ძალიან არ ვეცდები ამ წამს გასულ პატიოსან სიტყვას რომ მე ამ როლს ვითამაშე. აა მე არც მგონი აბსოლუტურად რომ ამას ვითამაშე. აი იქეძებდით მერე მსახიობს. იქა ხო. სადაც მყავდა მოწვეული ერთ-ერთი რაღაცა მას მე მოხდა ის წავიდა. სადაც და უთხარი რეზო მეთქე ახლა ნუ და წავიდე. არა, არავინ არ არის აბსოლუტურად. ხო თუ სხვაზე რეზო მიყურებს და ესე შვება. რა და შენ თვითონ თამაში. აო, რა მეთქი ხარ გადაივიე. გეუბნები მე შენ თვითონ. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად? მართალი რომ გითხრათ ადამიანს. აი ტყვილებს ვერ ვიცანდი.
თქვა წვილი. მიყვარს ადამიანში. სიმართლე და მე ძალიან ცდილობდი ამ რამდენად გამომდის ეს ვერ გეჭყვიშ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ასე ცდილობდი. რაც ასეთი რჩევასავითაც კი მივიღე ბოლოს, რომ რაც არ უნდა თული სათქმელი იყოს სიმართლე, მაინც ჯობს სიმართლე თქვაო. კი, უშუალო ადამიანი ნამდვილად იყო, ნამდვილად იყო. იყო პირდაპირი და რასაც გრძნობდა, რასაც ფიქრობდა, ამას პირდაპირ ამბობდა ხოლმე. დიახ. ხო. ჩვენ ვიცით ნამუშევრები ვისიღოთ, მაგრამ საინტერესოა, იყო თუ არა იდეები, პროექტები, რომლის განხორციელებაც უნდოდა და ვერ შეძლო ან ვერ მოასწრო, ან ძალა აღარ ქონდა. დიახ, დიახ, აი ბოლო პერიოდში ძალიან უნდოდა და ფიქრობდა წმინდა სიმონ ჭედლიძის შესახებ ფილმის გადაღებას. ის მისი ბაბუა იყო, ახალმოწამე გახლავთ, რომელიც 1924 წელს დახვრიტეს ნაზარი ეპისკოპოსთან ერთად. და აი მის შესახებ იმდენად, აი საკუთარი ხელით ჰქონდა 6-8 გადაწერილი აი ეს დაკითხვის ოქმები. ძალიან უნდოდა, მაგრამ ნუ მოგეხსენებათ ასაკი თან ისეთი დრო დაემთხვა. გახსოვთ, მძიმე პერიოდი იყო ყველასთვის და კინოსთვის, რომელსაც თანხები ჭირდება და სამწუხაროდ აი ეს პროექტი განუხორციელებელი დარჩა. ძალიან თავმდაბალი ადამიანი იყო და ეს ინტერვიუშიც ჩანს, მის დამოკიდებულება მისი სამსახიობო ნიჭის მიმართაც არ იყო მაღალი და ის ამბობს, რომ გამოგადგათ თქო რომ ვკითხე თქვენი ცოდნა სამსახიობო სტატუსის მხოლოდ ერთ ფილმში მაქვს ნათამაშები, თუმცა მას ძალიან ბევრ ფილმში უთამაშია. დიახ, ეპიზოდური შედარებით ისეთი მცირე როლები, სხვათაშორის ძალიან დასამახსოვრებელი სახე შექმნა ყველგან. სხვათაშორის აი საქართველოში პირველად ქალბატონმა ლანა ღოღობერიძემ მიიწვია ინტერვიუ პირად საკითხებში იქ დიასახლის თამაშობს, რომელსაც 5 რიგი ერთდროულად აქვს დაგავებული, თუ გახსოვთ, და დარბის აკეთიკი. ხო, აი იმ პერიოდში ზუსტად პარალელურად მოხდა კიდევ ერთ სომხურ ფილმში მიიღო მონაწილეობა, ის სამწუხაროდ რა ვიცი, არც მე არ მინახავს ის ფილმი. აი ასე დაიწყო კინოში, ასე ვთქვათ, მან როგორც მსახიობის კარიერა. ხოთო მაგდა, მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო ურთიერთობა ჰქონდა მას გადამღებ ჯგუფთან და ჰონორარზეც ვიცი ძალიან საინტერესო ამბავი. დარწმუნებული ვარ რომ მაყურებლისთვისაც საინტერესო იქნება. რას გულისხმობთ? აი ჰონორარის გაყოფაზე. იმ იშვიათ რეჟისორებთან რიცხვში შედიოდა, რომლებიც აუცილებლად როცა ფილმი გადიოდა ეკრანზე და მას აძლევდნენ ჰონორარს, ის აუცილებლად უყოფთა ოპერატორს იმ თანხას და ეს ყოფილა იშვიათი შემთხვევა. არა, არა, სამწუხაროდ ასეთი რამე მე არ ვიცი, მაგრამ თავისთავად რასაკვირველია, ვთქვათ, რაღაც ამხრივ, ეხა უბრალოდ მერიდება ამაზე საუბარი, რაღაც გარკვეული, ვთქვათ, ამ თვალსაზრისით, რაღაც ცირკელმოქმედებები გამოარჩევენ და ამიტომ. არა, ეს ხო, ეს ოპერატორს ჰქონდა თავისი ჰონორარი, ანუ ეს არ საჭიროებდა ოპერატორი, ასე ვთქვათ, სხვის გაყოფას. ეს როცა ფილმი ეთერში გადიოდა, შემდეგ ხოლმე და არა გადაღებები. ხო, მაგრამ აი რა თქვენ ახსენეთ, ხო, გადამღები ჯგუფი, აი ალბათ უნდა ვახსენოთ მithumet ეს რაგი აღნიშნავთ ამ 40 წლის თავს, ოპერატორით მაშინ დავიწყოთ გიორგი ჭელიძე. ხო, რომელსაც განსაკუთრებული ფუნქცია ჰქონდა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ რეჟისორი ძალიან ხშირად იყო ხოლმე კამერის წინ და არა კამერის უკან. და ასევე განსაკუთრებული ფუნქცია სწორედ ამიტომ ჰქონდა მეორე რეჟისორს, ნუგზარ ლორიას, რომელიც შეიძლება ითქვას ისეთივე ანთებული იყო, ხო, აი ამ შემოქმედებით პროცესში ჩართული, როგორც ნანა მჭედლიძე. ანუ ის ფაქტიურად მისი თვალი იყო კამერის უკანა მხრიდან. და აუცილებლად და კომპოზიტორი, რომელმაც თქვენ აი ჩვენ საუბრობდით, დიახ, შესანიშნავი მელოდია შექმნა მერა ფარცხალაძე. და აუცილებლად მინდა ვთქვა ასევე ფილმის დირექტორის შესახებ, ეს გახლავთ რეზო ნიკოლაიშვილი, რომელიც იყო, არ ვიცი, აი განსაკუთრებული ადამიანი იმ თვალსაზრისით, რომ აი საქმისადმი დამოკიდებულების თვალსაზრისით, რაც მე ძალიან იშვიათად შემხვედრია ცხოვრებაში. მთლიანად. აი, როდესაც ხედავდა, რომ რაღაცა საქმე არის გასაკეთებელი,
ის არ უყურებდა ეს ასისტენტის გასაკეთებელია, თქვათ, სხვის ხედავდა, რომ საქმე არის გასაკეთებელი და იმ საქმეს აკეთებდა. ანუ ასევე მთლიანად იყო მიცემული. დიახ, აი ნუგზარლორია და რეზო ნიკოლაიშვილი თქვენ კადრები გაუშვით და იქ ეს იგი ფილმში მონაწილეობაც აქვთ მიღებული. აი როდესაც გასვენებაში მიდის ერთი ჯგუფი და მათ შემოხვდება სხვა ჯგუფი უკვე გამოქცეული გასვენებიდან და აი ესე ის გარდი გადი ზუსტად ახლა ჩვენს კონტაქტზე. აი დიახ, აი წინ არიან სწორედ აი შებრუნდნენ ახლა რეზო ნიკოლაიშვილი და ნუგზარლორია. კამეო აქვთ ესე იგი გარდაუცილად ამ ფილმში. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. ჩვენ დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ამ შეხვედრაში არაჩვეულებრივი ადამიანის გახსენებისთვის და ამ არჩეულებრივი ფილმის გახსენებისთვის. ჩვენ სამწუხაროდ ვერ არ დაგვჭირდა დრო იმისთვის რომ გვესაუბრა პირველ მერცხალზე გენიალურ ნამუშევარზე მე თვითონ მკითხავ, მაგრამ ამის დროს მოვა აუცილებლად და დარწმუნებული ვარ, რომ დაგვდებთ პატივს და გვესტუმრებით. მადლობთ კიდევ ერთხელ ჩვენთან სტუმრობისთვის.